რაც შეეხება ჩვენ გათამაშებას, როგორც გითხარით, დღეს ვათამაშებთ დათო მოგვიტანა ესეთი წიგნი, დათო ტურაშვილი, სხვა ამსტერდამი, რომელიც თქვით, რომ გადაეცემა ერთ-ერთ ჩვენს მაყურებელს, რომელიც წორბასულს გასცემდა ფეისბუქზე დასმულ კითხვაზე. კითხვა იყო ესეთი, უნდა დაესახელებინა ფეხბურთელი, ცნობილი ფეხბურთელი, რომლის ფრაზებით და რომლის გამონათქვამებით თითქმის ყველა მთელი მსოფლიო ლაპარაკობს და არც ვიცი ვიზია ლაპარაკიდა ვის ეკუთვნის. და მოდი ვნახოთ. ვენახი? ვენახი. და ვინ იყო პირველი სწორი პასუხის ავტორი? ახლა მე ჩამოვშალოთ. გუჯა ნიკურაძე. ჯორჯ ბესტი იყო პირველი პასუხი, არა და იოჰან კროიფი. ესე იგი, იოჰან კროიფი მეორე სტაზე გავა. გუჯა ნიკურაძემ გაიმარჯვა მოკლედ რა. პირველმა გაქვცა სწორი პასუხი, ასე რომ გუჯას შეგიძლია აქვე მოუწერო ხელი და კი ბატონო. კი, სხვადასხვა ესე იგი, ვინც სხვა ვერსიები შემოგთავაზა, ეტყობა ან არ მოусმინეს, ან არ გაუსვი ხაზურში, ამ ციკთან კავშირში, ანუ ამ ამსტერდამთან კავშირში, ეს არის რასაკვირო იოჰან კრუიფი დიდი სიმბოლოს მასქვია გაუფ, ასე გამოითქმის ხოლმე გაუფ. ქონდა ბედნიერება პირადად მინახავს ეს საოცარი ადამიანი, მართლა საოცრება იყო, მოგიხსენებათ, საერთოდ ინტელექტუალური ფეგმურტი მე მგონი მას უკავშირდება, მაინც მის სახელს. ბატონ გუჯას, ხო? გუჯას, კი, გუჯა ნიკურაძე. კი ბატონო, ძალიან კარგი და მართლა უამრავი ფრაზა, რომელიც მასთან არის დაკავშირებული. მაგალითად, აი შეიძლება ხო, რამდენჯერ გვითხოვს, რომ ან მოგვისმენია, რომ რამდენი აღმართიცაა, იმდენი დაღმართია. ეს არის იოჰან კრუიფის ფრაზა, ხო? ფრაზა, ხო? კი. აი, ხოჭი ერთხელ თარგმანში უსმინე, აი როგორც ლაოზებით ლაპარაკობს, ხო? როგორც ლაოზი გეუბნები, დიდი ძენი კაცია, აღარაფერს ამბობ მის საფეხბურთო თუ არ წახვედი ვერ მოხვალ. სხვაშორის, ვისაც აინტერესებს კრუიფი და ესე იგი ჰოლანდიური ფეხბურთი, ვისაც უყვარს, მათთვისაც ძალიან საინტერესო არის. ეს ბავშვობიდან მაინტერესებდა 1978 წელს, ესე იგი ჩემ პირველი მსოფლიო ჩემპიონი იყო 78, ანუ ყველაზე შთამბეჭდავიდა. და იმ ჩემპიონში არ ითამაშა კრუიფმა და ბავშვობის მე ვფიქრობდი, რატო არ ითამაშა და დავადგინე ეგეც აი ამ წიგში არის, ესე იგი რატო არ დიდი აღმოჩენების. შემდეგ მინიშნება გავაკეთე. შემდეგ ეგ შეკითხოს და აი რატო არ შეიძლება და ეთამაშა იო, რა საინტერესო 78 წელს ფინალში ხო იცით, ალბათ მოიგებდნენ, არგენტინას მოუგეს, მოგეხსენებათ. რატო არ შეიძლება ეთამაშა? რატო არ ითამაშა? აი მეორე კითხვა შეიძლება თუ? რაღაც გავათამაშოთ. ახლა მე შემდეგ პირდაპირ პასუხს ვიტყვი. ცოლმა არ გაუშვა ჰოლანდიელების 99% დარწმუნებულია, ცოლმა არ გაუშვა მსოფლიო ჩემპიონი. წარმოგიდგენია რა დაკარგა მსოფლიო ესეთი უცნაური შეხვდება, მარტო შენ კი არ შეიძლება დაზარალდე მთელი მსოფლიო საფეხბურთო.